გამარჯობა, ეს გადაცემა კვირის აქცენტია. მე ჟურნალისტი თაკო ფეიქრიშვილი ვარ. ჩვენ ვაგრძელებთ საარჩევნო თემატიკას ჩვენს გადაცემაში. დღევანდელი გადაცემის სტუმარია ჩვენი საქართველო სოლიდარობის ალიანსის აღმასრულებელი მდივანი და ბორჯომი ასპინძის მაჟორიტარი დეპუტატი ბატონი გედევან ფოკფაძე. მოგესალმებით ბატონი გედევან. მადლობა რომ გვერთვებით ბოჭორაშვილის კლინიკიდან ჩვენთან. მადლობა თქვენ თაკო ჩართვისთვის. პირველ რიგში როგორ გრძნობთ თავს, იმიტომ რომ COVID ინფიცირებული ხართ ამ დროს ჩვენთვის არის ცნობილი. თავს გრძნობ კარგად, ბოლო 6 დღე არანაირი სიმპტომი არ მაქვს, შესაბამისად ერთადერთი დისკომფორტი რაც ამ აქვს ეს არის იზოლაცია, რომელშიც ვიმყოფები, მაგრამ ვინაიდან ჯერ საბოლოო ტესტები არ არის ჩატარებული, ასე თქვა მორჩილა თხებულობ იმ მოცემულობას, რომელშიც ვიმყოფები, მაგრამ აქედან ჩვენ მაინც ვაგრძელებთ პოლიტიკურ აქტიურობას. მიუხედავად იმისა, რომ შეზღუდულია ჩვენი შესაძლებლობები, ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ გქონდეს კომუნიკაცია ჩვენ აქტივთან, ჩვენ მომხრეებთან და მოემზადოთ საჩინო კამპანიისათვის აქედან გამოსულები ერთი 10-ად უფრო ენერგიულად ჩავართოთ პროცესში და დავიცვათ ეს პრინციპები და ღირებულებები, რისთვისაც ვართ პოლიტიკაში. ბატონ გედევან, რამდენიმე სიტყვით რომ გითხრათ მანდ არსებული პირობებზე, რამდენად კარგი პირობები გაქვთ, იგივე საკვებს გულისხმობ, იგივე გარემოს გულისხმობ, ყურადღებას გულისხმობ მედიკოსების მხრიდან და შემდეგ უკვე საარჩევნოს. ხო, ამ ეტაპზე ყველაფერი აბსოლუტურად კარგათა, ყურადღება კარგად მიმდინარეობდა და ყურადღება საკმარისი იყო. ის ხარვეზები, რაც სადაც მე შევეჩეხე რესპუბლიკურ სამთავროში და რომ ფაქტია რომ არსებობს განსხვავებული სტანდარტი COVID ინფიცირებულებთან დაკავშირებით და არის ამ კუთხით პრობლემები, რაც სახელმწიფოს არ უნდა დაეშვა იმ კუთხიანი ვადის მანძილზე, რაც ჰქონდა ჩვენ მოსამზადებლად, ამაზე მე ვისაუბრე, ჩემი პოზიცია დავაფიქსირე, ახლაც ვამბობ, რომ მგონია, რომ სახელმწიფომ COVID-თან დაკავშირებით დაუშვა ორი სტრატეგიული შეცდომა. ერთი იყო ის, რომ ხალხს სიფრთხილის მაგვრად შიში შთაუნერგა COVID-თან მიმართებაში და მეორე ის, რომ COVID-თან ბრძოლა გამოაცხადა გამარჯვებულად და გადაწყვიტა, რომ ამ ტალღაზე საჭიროა რაღაცა პოლიტიკური დივიდენდების და ფულების მოპოვება. ცოტა უფრო მეტად კრიტიკულები უნდა ყოფილიყავით, ცოტა უფრო ასე ვთქვათ, თანმიმდევრული უნდა ყოფილიყავით რეგულაციებშიც და ის ხუთი თვეც უფრო ეფექტურად უნდა გამოიყენებინა სახელმწიფოს, არ უნდა მიცემოდა თვითკმაყოფილებას აი ამ პროცესში. შიში და სიფრთხილე ახსენეთ ბატონ გედევან, როგორ ფიქრობთ, ანუ შიში არის ყო მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ დღეს სიფრთხილს არ გაგუფრთხილდით, როგორ ჩანს, ხომ? უფრო ბევრი საქმე იმაშია, რომ შიში და სიფრთხილე არის ორი განსხვავებული მდგომარეობა. სიფრთხილე ეს არის გონებრივი ინტელექტუალური მდგომარეობა, შიში არის ემოციური მდგომარეობა. შიში ამ COVID-თან მიმართებაში არ უნდა ყოფილიყო რა. სიფრთხილე უნდა ყოფილიყო, კარგად უნდა გაგვიაზრებინა, რასთან გვაქვს საქმე, მაგრამ შიშის შტანერვით ფაქტობრივად მე ხა ძალიან კარგად მესმის, რომ მოქალაქეები მომედიდებიან მე როგორც გამოვალ სამყოფლო, მიუხედავად იმისა, რომ აბსოლუტურად აღარ ვიქნები არც COVID მატარებელი, არც გადამდები და თეორიულადაც ვერ დავადდები უახლოესი 6 თვის მანძილზე, მაგრამ ეს არის ის ემოციური მდგომარეობა, რომელიც ხალხს მაინც ფონად გაყვა საგანგებო წესებმა და იმ პროპაგანდამ, რომ რაღაც საშინელება ხდება მსოფლიოში. აი ამ პროპაგანდამ ჩემი აზრით სიფრთხილეზე უფრო მეტად შიშის ატმოსფერო შექმნა და შიში მოკავშირე არ არის, სიფრთხილე მოკავშირეა, ამიტომ აი ამ ორ მდგომარეობას შორის სწორი ბალანსი უნდა დაეცვას სწორედ სახელმწიფო პროპაგანდას. კი ბატონო, გადავიდეთ საარჩევნო თემატიკაზე. ბატონ გედევან, ახლა თქვენ ხართ ასპინძა ბორჯომის მაჟორიტარი დეპუტატი, პარლამენტში წარმოადგენთ ასპინძესა და ბორჯომს, თუმცა კენჭს იყრით ამჯერად ჩვენი საქართველოს სოლიდარობის ალიანსიდან და იქნებით დიდუბე ჩუღურეთში მაჟორიტარობის კანდიდატი. რატომ შეიცვალეთ, რატომ არ დააყენეთ თქვენი კანდიდატურა ამავე პარტიიდან, თქვა ჩვენს რეგიონში? Ну, ახლა სამცხეს რეგიონი მოგეხსენებათ, კიდევ უფრო გაფართოვდა და იქ ახალციხე და ადიგენიც მოიცვა. მე მიმეჩნია ამ შემთხვევაში მე ვარ ჩვენი საქართველოს სოლიდარობის ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი და ჩემი ამოცანა უნდა იყოს სწორედ თბილისის ცენტრში იმ პოლიტიკური ბრძოლის მოწყობა, რომელიც ჩვენ ამომორჩეველს გააერთიანებს და სწორ პოლიტიკურ გზავნილებს აწარმოებს, მაგრამ ჩვენ აუცილებლად გვეყოლება მაგოლში ჩვენი პარტიის კანდიდატი, რასთან დაკავშირებითაც პოლიტიკურ გადაწყვეტილებას უკვე მიღებული გვაქვს და რო არა
COVID შემოტევა კანდიდატი დასახელებული იქნებოდა და უკვე დაიწყებდა აქტიურობას. Უბრალოდ მე ამ კანდიდატს ვერ ვასახელებ, იმ უბრალოდ მიზეზის გამო, რომ ჯერ ეს უნდა გაკეთდეს ოფიციალურად პოლიტიკური პოლიტსაბჭოს თქვა ეგიდით და ამიტომ მოვლენებს ვერ უსწრებ. ჩვენ უკვე გვქონდა დანიშნული კანდიდატის დასახელების თარიღი, მაგრამ აი ამ COVID შემოტევამ ცოტა უკან დაგხვია. ეს ნამდვილად არ ნიშნავს იმას, რომ მე კამპანიაში სამცხეში ნაკლებად მივიღებ მონაწილეობას, სამცხეშიც და ჯავახეთშიც მე აქტიური კამპანიის მონაწილე ვიქნები, იმიტომ რომ მე მიმეჩნია, რომ თავის დროზე სახელმწიფო საფრთხეების სამსახური ჩადგა ჩემსა და ჩემ ამომრჩეველს შორის და მე მაქსიმალურად შემეზღუდა ამითი ჩემი უფლებამოსილების განხორციელება. მე მათთან ანგარიშები გადასახდელი მაქვს, მე არ ვაპირებ ხალხს ის დაპირებები და ის პოლიტიკური შეთანხმება ჩვენ შორის იყო დაუვიწყო. ძალიან კარგად მახსოვს ლევან საბადას. მეუბნებიან ამ ყველაფერთან დაკავშირებით. მე მესმის და ისინი სამართლიანები არიან ამ თავის პოზიციაში, უბრალოდ თუნდაც იმიტომ, რომ საჭირო იყო ალბათ ჩვენი მხრიდან უფრო მეტი სიხისტე და უფრო მეტი ბრძოლა, როცა უშიშროება მიიღო ასპინძაში გადაწყვეტილება, რომ ლევან საბადზე აღარ უნდა ყოფილიყო ასპინძის გამგებელი, ჩემი მეგობარი და ჩემი თანამოაზრეების თანაც მე ასპინძის მოსახლეობას ვაძლევდი პირობებს, რომ ვიზუნებდით მათზე და ასპინძის ინტერესებზე. ჩვენ შორის პოლიტიკოსებსა და ამომრჩეველს შორის ჩადგა უშიშროება. უშიშროების პოლიტიზირება არის ერთ-ერთი დიდი პრობლემა ამ ქვეყნის და თუ ჩვენ გვინდა ხალხს დაუბრუნოთ სამშობლო და დაუბრუნოთ ქვეყანა და 98% არ იყოს მორჩილებაში, 2% სასარგებლოდ და 2% არ ჩაგრავდეს 98%, ხალხი უნდა იყოს იმ კონსტიტუციური პრინციპის განმახორციელებელი, სადაც წერია, რომ ხალხისა ეს ქვეყანა და ხალხისა ეს სახელმწიფო. აი უშიშროება რო დგება ხალხსა და ჩვენ ამბობთ, რომ უშიშროება ჩადგა თქვენსა და ხალხ შორის და ვეღარ შეასრულე დანაპირები ადგილების ბორჯომისა და ასპინძის მაცხოვრებლებს. რაში გამოიხატებოდა ეს ჩადგა? რაში შეგეკრათ ხელი, რომ ვერ გააკეთეთ? მოგახსენებთ, ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილების ხარისხი. და ესე იგი, როდესაც საჭიროა მოქმედება და საჭიროა გადაწყვეტილების მიღება, ამ გადაწყვეტილების მიღებაში არ უნდა ერთვებოდეს ის რგოლი, რომელსაც ამ გადაწყვეტილებთან ეფექტი საერთო არ აქვს. საკადრო თემებთან მიმართებაში არ უნდა ერეოდეს, ფინანსურ თემებთან დაკავშირებით არ უნდა ერეოდეს, პრიორიტეტებთან დაკავშირებით არ უნდა ერეოდეს. როცა წყალის ადარე გასაკეთებელი და გზასადა გასაკეთებელი, ამას უკვე უშიშროება წვითავს და მეორე ატკატები მოდის და კორუფციაში გადადეს ეს ყველაფერი. აი ეს არის ზუსტად ის, რაც მე გამოდიცავს ხალხის სამსახურს. თუ ჩვენ გვინდა ვიმსახუროთ ხალხს, მე ამბობთ, რომ დაპირება მიეცით გზისა და წყლის მოგვარებასთან დაკავშირებით, თუმცა შესაძლებელია ჩაერია და აღარ მოხდა. მე წალზე და იმასე გზაზე დაპირებას ვერ მიცემ, ვერავის, იმიტომ რომ ვარ დეპუტატი. მაგ ფუნქციები ახლა გადანაწილებული ჰქონდა და მაგას მშვენივრად აბავდა თავს ლევან საბაძე და ასპინძის ყველა სოფელში, სადაც მე საარჩევნო კამპანიას ვატარებდი, მე დამხვდა გაყვანილი გზა, მოწესრიგებული წყლის სისტემა და ასპინძის ყველა ძალიან კარგი გამგებელი ლევანის სახით. მე მის ფუნქციების შეთავსებას ნამდვილად არ ვაპირებდი, მაგრამ როცა საკითხი გადაწყდა, რომ უშიშურებამ უნდა მართოს რეგიონები, იგივე ბორჯომი და იგივე ასპინძა, როცა ბორჯომში დაიჭირეს გამგებელი, დაიჭირეს საკრებულოს თავმჯდომარე, მე არანაირი პასუხისმგებლობა ამ საკითხებზე ნამდვილად არ მქონია, მაგრამ ეს არის კორუფციული სქემები, რომლებიც თვითონ შექმნეს, თვითონ აქციეს საკრებულოები უშიშურების ფილიალებად და იმას, ვისაც უნდა ეკონტროლებინა რაიონში კონკრეტული პრობლემების გადაწყვეტა, იმ ადამიანები აქციეს თავის შოულებრივ აგენტურად. აი ეს არის პრობლემა. როცა საკრებულო არ არის თვითმმართველობა და არის უშიშროების ფილიალი, ეს არის პრობლემა. როცა გამგებლებს და საკრებულოს თავმჯდომარეებს იჭერენ, იმიტომ რომ მათ ეს პოლიტიკურ კონიუნქტურაში დაჭირდათ და ამით უფრო უკეთესად უნდა მართონ რეგიონი, სწორედ უშიშროების ეგიდით. ეს არის პრობლემა. ხალხსა და პოლიტიკოსებს შორის უშიშროება არ უნდა დგებოდეს. მაშინ იქნება შესაძლებელი. ამის შესახებ ადგილობრივებს ესაუბრეთ თქვენ. ის რომ მაგალითად პრობლემები, რომლებსაც ან საკითხები, რომლებსაც მოგვარებასაც დაპირდი და შემდეგ ვეღარ მოაგვარეთ. რატომ ვერ მოაგვარეთ ამის შესახებ დაპირდი? კონკრეტულ საკითხებს შეიძლება ერთის თაკომით რა, რომელ კონკრეტულ საკითხზე საუბარი? ზოგადად საუბრობ, იმიტომ რომ ეს ადამიანები ამბობენ, რომ თქვენ აი ამ თქვენ მაჟორიტარობის პერიოდში ასპინძაში მაგალითად არ გამოჩენილ ხართ და არ გიკითხავთ რა პრობლემები ჰქონდა წინა საარჩევნო კამპანიის შემდეგ. მაშინ 2016-ში როცა აგიჩიეს, ამის შემდეგ არ გიკითხავთ.
მთხوარი გამოიწვია ამ ყველაფერმა უნდობლობა თქვენს მიმართ და სწორედ ამის გამო ხომ არ აიღრიდეთ თავიდან ის რომ ამ რეგიონში აღარ დააყენეთ თქვენი კანდიდატურა? არა თაკო, მე ხალხს გასმით გეუბნებით რომ ჩვენ გვეყონდება კანდიდატი რეგიონში. ეს არ იქნება თქვენ. ეს არ იქნება მე, მაგრამ ეს იქნება ჩვენი გუნდის წევრი და ეს იქნება ადამიანი, რომელიც ჩვენ იდეოლოგიას და პოზიციას ამამორჩევას შეთავაზებს. ახლა მე ძალიან კარგად მესმის, რომ ჩემსა და ხალხს შორის უშიშროება არ ყოფილიყო, მე უფრო მეტი პოლიტიკური დივიდენდი მექნებოდა, მაგრამ ეს უშიშროება ზუსტად მაგითო ჩადგა ჩემსა და ამამორჩევალს შორის, რომ ჩემთვის წაერთმეთ პოლიტიკური რესურსი. ამიტომ მე ვაპირებ ვიბრძოლოთ თბილისში და აქედან წავართვა მათ. აი მათ თვითონ თქვა ვინ დააყენეს ატონო ბოლაშვილი რომ დააყენეს, ეს არის ადეკვატური გადაწყვეტილება? ვანო მერაბიშვილის ხაზინდარი და ხელის ბიჭი რო არის ქართული ოცნების კანდიდატი, ეს არის სწორი გადაწყვეტილება? გედი ფოფხაძეს საპარლამენტო ტრიბუნა მაინც ჰქონდა რომ სადაც შეეძლო პრობლემებზე ელაპარაკა და ყველა გამოკითხვით დაწებული ენდრიადიდან დათავრებული და გამოკითხვაც არ უნდა იყოს. მე როგორც პარლამენტარს ჩემი აქტიურობა 8 წლის მანძილზე ყველა სტატისტიკი და კანონპროექტებიდან დაწყებული საჯარო გამოსვლებით ყველა სტატისტიკა მაღალი მაქვს, იმიტომ რომ მე ვიყავი აქტიური დეპუტატი, რომელსაც ყველა ხედავდა. მე ჩემ საქმეს პარლამენტში ვაკეთებდი და თუ კონკრეტული ამომრჩეველი წამართვეს, მე ამ კონკრეტული ამომრჩევლის წარმომადგენლის პასუხს მაგათ მოვთხო და მოვთხო თბილისშიც, მოვთხო ასპინძაშიც, მოვთხო ადიგენშიც და ახალციხეშიც. ჩვენ პირდაპირ ვაცხადეთ, რომ ჩვენ უპირისპირდებით კლეპტოკრატიას, უპირისპირდებით ხელისუფლებაში გამდიდრებულ ადამიანებს, რომლებიც ხალხს ართმევენ ყოველდღიურ ცხოვრებას და მე არწმუნებენ, რომ ამაში დანაშაულები ისინი კი არ არიან უშიშროება და კლეპტოკრატები, არამედ გედი ფოფხაძე, რომელსაც ნულოვანი ქონებრივი დეკლარაცია აქვს და მე ფულს ვერავის ვერ დაურიგებ და 8 წელი პარლამენტის წევრი ვიყავი და რითიცაც შევედი იმ პარლამენტში, მითი გამოვდივარ იმ პარლამენტიდან და მე მიმაჩნია რომ მე როგორც პარლამენტარმა ვიბრძოლე ყველა იმ სოციალური უფლებებისთვისაც ჩემ ხალხს ჭირდებოდა, უბრალოდ ჩემსა და ხალხს შორის რო დგება ეს კლეპტოკრატების მორჩილი პოლიტიკიზირებული ძალოვნები, ამითი ყველაფერი მთავრდება და აი ეს ყველაფერი უნდა შეიცვალოს ახლა 31 ოქტომბერს და ქართულმა ხალხმა რეალურად უნდა დაიბრუნოს ძალაუფლება. მე ილუზია საპარლამენტო ტრიბუნა ახსენეთ, თქვით რომ 8 წლის განმავლობაში იყავით დეპუტატი, თქვენი ინიციატივა რომ გითხრათ, რომელსაც თქვათ იგივე იმ მაჟორიტარულ ოლქს დაეხმარეთ, საიდანაც დეპუტატად აგირჩიეს. იმიტომ რომ ადგილობრივები ამასაც ამბობენ რომ არ ახსოვთ თქვენ მიერ დაყენებული საკითხი, რომელიც თქვათ ამ ოლქს დაეხმარებოდა რამეში. Ну, მე ხა ამ შემთხვევაში ასპინძის სპეციფიურ კანონებზე ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ასეთი კანონი, როგორც ასეთი დღეს წესრიგში არ დამდგარა. ახლა მოგესწენებათ რა შეიცვალა მაშინ მას შემდეგ, რაც თქვენ დაგაყენეს თქვა პარლამენტარად აი ამ ოლქიდან? თუ რაიმე შეიცვალა ადგილობრივებს? ასპინძისთვის? მე გესწნით, არა, მე ბორჯომის დეპუტატი უფრო დიდი ხანი ვიყავი ვიდრე ასპინძის და ბორჯომში მე მიმაქრე მონაწილეობა მიღებული ესეთი კანონის მიღებაში, როგორიც არის რესურსის გადასახადის გაზრდა და ბორჯომმა ეს მილიონობით საბიუჯეტო დახმარებად მიიღო. მაგრამ ასპინძესთან მიმართებაში ასეთი კანონი ნამდვილად არ ყოფილა ინიცირებული და ის თემები, რომელსაც მე ასპინძესთან დაკავშირებით ვაყენებდი ლევან საბაძესთან ერთად, როცა ის მოდიოდა საბიუჯეტო თემებთან დაკავშირებით, დამთავრდა იმის მერე, რაც გამოიცვალა გამგებელი და გახდა ბატონი როსტომი გამგებელი. მე ამ შემთხვევაში ასპინძის თემებზე უფრო უსაყვედურებდი მუნიციპალიტეტს, რომელსაც ქონდა საშუალება ეაქტიურა და მე ნებისმიერ საკითხს დავაყენებდი მაშინ მათი აქტიურობით, მაგრამ ჩემი საერთო აქტიურობა ეხებოდა ყველა ადამიანის უფლებრივ მდგომარეობას. ამ შემთხვევაში ასპინძელის და ბორჯომელის და ხაშურელის უფლებები არსებითად არ განსხვავდება. მე 6 წელი ვიყავი ადამიანის უფლებების კომიტეტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე. ძალიან ბევრი ინიციატივა განხორციელდა უფლებრივი თვალსაზრისით ჩვენ დროს, დაწყებული შრომითი უფლებებიდან დამთავრებული საბავშვო ბაღების კანონით. ეს საბავშვო ბაღების კანონი, რომელიც ინიციატორიც მე და ეკაბესელი ვიყავით, ყველგან არის საბავშვო ბაღი და ის მაღალი სტანდარტი, რაც UNESCO-სთან ერთად დადგინდა ასპინძის საბავშვო ბაღებისთვისაც და დადგინდა ბორჯომის საბავშვო ბაღებისთვისაც. ამიტომ კანონდებელი ყველა შემთხვევაში ერთ რაიონზე მორგებულ კანონს ვერ მიიღებს, მაგრამ თუ ჩვენ ვიღებთ მაღალ სტანდარტს თბილისის საბავშვო ბაღებისთვის, ეს მაღალი სტანდარტი არის ბორჯომის საბავშვო ბაღებისთვის და ეს არის ასპინძის საბავშვო ბაღებისთვისაც. ალბათ მაგაში მეტახება.
კი ბატონო, ბატონო გედევან, თქვენ როცა აღიქიეს თქვათ ამ ბორჯომი ასპინძის მაჟორიტარ დეპუტატი, მაშინ ეყავით ქართული ოცნების წარმომადგენელი. ხომ არ ფიქრობთ, რომ უმრავლესობაში ყოფნის გამო მიიღეთ ხმების 51% მიიღეთ მე რამდენადაც მახსოვს 2016 წელს, იმიტომ რომ შემდეგ თქვენი უმრავლესობიდან წასვლის საკითხს უკვე ადგილობრივების გამოცხადება მოყვა, ისინი ფიქრობდნენ, რომ არ უნდა დაგეტოვებინა, ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ მათი აზრი ამასთან დაკავშირებით, როცა თქვენ დატოვეთ უმრავლესობა და შემდეგ უკვე გავაგზავნოთ საუბარი. თუ ჩვენი არჩეულია, არ უნდა დატოვოს და თუ ზევინა დანიშნულია თავისინება, რაც უნდა ის უქმნიათ. არა, ჩვენი არჩეული ნამდვილად არ არის. ასე გაჭირვებულია, ზოგს ოპერაცია ჭირდება, ზოგს რამე, აქცევს ყურადღებას, არ არის ეს ესე რაღაც. თავისინება სადაც უნდა ეკცავდეს. თვითონა გადაწყვეტს, თვითონ თავის გადაწყვეტს. ისე უმრავლესობაში რომ დარჩეს ჯუბია. უმცირესობა ვერ წყვეტს ვერაფერს, უმრავლესობა უნდა გადაწყვიტოს. უმცირესობა რა წყვეტს? თუ ვინაც მართალი იყოს, არა, იქ უნდა იყოს სადაც არის. დაამთავროს ეს დეპუტატობა და მე სხვას ავირჩიე. იცით რა არის? იმ საარჩევნო დაპირებების შესრულება ზურგი უნდა, ხო მართალია? ხო, როდესაც უმრავლესობაში არ იქნება, ალბათ გაუჭირდება და ჩემი აზრი ისე იქნება, რომ ყოფილიყო უმრავლესობაში, რომ ის დაპირებები შეესრულებინა ჩვენთვის. ჯერჯერობით ჩვენი სოფლიში არაფერი გაუკეთებია. ამის შემდეგ თუ გააკეთებს, კაცი იქნება. ღმერთი იქნება. მე მაგას მოუსმინე ტელევიზორში რაც იყო. ვიცი წინააღმდეგიც იყო, რატომაც იყო წინააღმდეგი. ეხლა რომ ილიას და იმას განანტყვენ. ამის შემთხვევაში მართალია ეგაც. ახლა ჩემი აზრი თავისი პირადი ცხოვრებიდან როგორ თვითონ პროიცის თავისი აზრი. ძალიან განათლებული ბიჭია ბავშვობიდან. აქამდე ამ ხალხელა ხალხმა პატივის აიჩეს და ახლა უნდა დატოვოს? არ უნდა დატოვოს. დეპუტატი ყავს ჯერ არ გინახია და რაც აიჩიე. არ გინახია და მე რა ვიცი მე მაგას არაფერი გაუკეთებია ჩვენ რაიონის მაგალითად. იქ თუ აკეთებს რაღაცას ეგ არ ვიცი და. არ ვიცი რატო უნდა დატოვოს. ეხლა უბრალოდ მე უბრალოდ მოვისმინე ნინია კაკაბაძის არჩევასთან დაკავშირებით, ხო, სამეურვე საბჭოს წევრია და იმის გულისთვის მოუხდათ, შეიძლება სხვა რამეც არის კიდევ, რაღაც არის, ეგ თავისი პირადი სურვილია. შეუძლია დატოვოს, შეუძლია არ დატოვოს, მაგრამ მე მაგალითად მგონია, რომ არ უნდა უღალატოს იმ გუნდს, არ უნდა დატოვოს. ნამდვილად არ უნდა დატოვოს. ჩემი აზრით არ უნდა დატოვოს. იმიტომ რომ ჩვენ როგორც ქართული ოცნების დეპუტატი ისე ავირჩიეთ. თავის გადასაწყვეტია ეს. ახალციხე ადიგენში იმავე არჩევნებში გიაკოპაძემ აიღო 36% და 53% აიღო ვაჟა ჩიტაშვილმა. ამ შემთხვევაში გედი ფოფაძემ, რომელსაც პირველი ტური დაამთავრა არჩევნები და მე ახალციხე შეხმარებოდა თავის კოლეგას, რატო უნდა ითვალოს ეს ხმები პარტიასთან ერთად? მე მგონია, რომ მე ვიყავი ადამიანი, რომელსაც ჰქონდა კვალიფიკაცია, რომელიც პარლამენტში იყო ერთ-ერთი გამორჩეული პოლიტიკოსი და აფიქსირებდა თავის საჯარო პოზიციას მოურიდებლა და პრინციპულად. მე შეუნარჩუნე ქართულოცნებას უმრავლესობა, როცა თავისუფალი დემოკრატები წავიდნენ და ჩავთვალე, რომ ეს იყო სახელმწიფოებრივად წორი მაშინ და თუ ვინმეს მიაჩნდა, რომ გედი ფოფაძე არ უნდა დამდგარიყო მაჟორიტარად, მე პოლიტსაბჭოზე მქონდა მაგაზე საუბარი და მქონდა ნათქვამი, რომ თუ ქართულოცნებას მე არ ჭირდები, მე ჩემ გზას ვნახავ. მე ვიყავი ქართულოცნების პოლიტსაბჭოს წევრი და არ მიმაჩნია, რომ მაგ გუნდისთვის ნაკლები გავაკეთე ვინმეზე. 2012 წლის 1 ოქტომბერი მე რო არ ყოფილი, ერთადერთი მაჟორიტარი ვიყავი მე რეგიონში, რომელიც ქართულ მოცნება მოიგო. ხუთი წააგო, ერთი მოიგო. ხო, ეს მათემატიკა. ფიქრობ, რომ ხმები, რომლებიც დააგროვეთ ქართულ მოცნებას, არ უკავშირდებოდა და ეს თქვენი დაკავშირება იყო? აგო, უკავშირდება, მაგრამ მეც იცით რა არის, აი, სწორედ ეს პოზიცია, რომელსაც ქართულ მოცნებას ცდილობს, რომ ვინმე თავზე მოახვიოს, რომ ეს ადამიანი შენი ამომრჩეველი კი არ არის, ჩემი პარტიული ხმებით. მე ბიძინა ივანიშვილმა მითხრა ასეთი ფრაზა, რომ შენ უჩემოთ ვერ მოიგებდი არჩევნებს ბორჯომში. მე უპასუხე, ბატონო ბიძინა, ვერც თქვენ ვერ მოიგებდით უჩემოთ არჩევნებს ბორჯომში. ვერ მოიგებდნენ ლაშაცკიტიშვილის, ბესო ფოფაძის, დათო კამკამიძის და იმ ჩვენი აქტივისტების გარეშე, რომლებიც იდგნენ და იცავდნენ ხმებს. ამიტომ არის, რომ მანდატებს ნუ გვევაჭრებიან, ეს არის სახალხო მანდატი, რომელიც უნდა ემსახურებოდეს ხალხს. სწორედ ამიტომ ამბობ, რომ დანაშაული იყო უშიშრობასა და უშიშრობის ჩადგომა ჩემსა და ხალხს შორის. ეს იყო დანაშაული, ეს იყო ის პოლიტიკური გზანილი, რომელიც ქართული ოცნება თავდება და ანტონ ობულაშვილს აყენებს დღეს კანდიდატად სამცხე-ჯავახეთში, რომელიც ბანო მერაბიშვილთან არის ასოცირებული და არაფერი საერთო არ აქვს არც ხალხის ბრძოლასთან, არც ხალხის უფლებებთან და არც ხალხის უკეთეს ხალინდელ დღესთან.
ერთ-ერთი ინტერვიუში ბატონო გედევან თქვენ ესეთი რაღაც გითხარით ოცნებამ ყველაფერი გააკეთა იმისთვის რომ სამცხე ჯავახეთში მერაბიშვილის ავტორიტეტი გაძლიერებულიყო და როგორ ფიქრობთ ახლა როცა ვანო მერაბიშვილი ასე აქტიურად თქვა ჩართული საარჩევნო კამპანიაში თუნდაც სამცხის ოლქში ახალციხე ადიგენიას პიცა ბორჯომში რამდენად აქვს ოცნების კანდიდატს გამარჯვების შესაძლებლობა შანსი თქო მე პირდაპირ გეტყვით რომ ოცნების კანდიდატს მაქვს ვერ ხედავ რა ერთადერთი კანდიდატი რომელიც 2012 წლის 1 ოქტომბრის ღირებულებებისთვის იბრძოლებს იქნება ჩვენი საქართველოს კანდიდატი. იქით არის ორი ნაციონალი, ერთი რომელიც ოცნება გახდა, მეორე რომელიც ნაციონალებში დარჩა. ეხლა ამ ორ შორის არსებითად ვის აირჩევს ადამიანი ორივე ნაციონალია რა. ჩვენ რისთვისაც ვიბრძოდით? მე წლებია ვიბრძოდი ბორჯომში, ხო 9 წელი ოპოზიციურად აქტიურობდი და მთელი ჩემი ცხოვრება ბიოგრაფია შევწირე იმას, რომ ხალხის უფლებები დამეცვა და რაღაცა შემეცვალა იქ უკეთესობისკენ. არაფერი ამის სანაცვლოდ არ მიმიღია. გამგებელიც ვიყავი რაიონის, ჩემი ძმა ქალაქის მერი იყო და 4 კვადრატული მეტრი გვაქვს ბორჯომში სასაფლაო მამაჩემის. სხვა მიწის საკვეთი არ აგვაქვს და იმ 16 სართულიან კორპუსში ვცხოვრობთ, რომელიც მამაჩემმა დაგვიტოვა. არაფერი. სანაცვლოდ რა უნდა მიიღოთ ბატონო გედევანი? იყო რა მე რასაც ელოდებოდი? რა თქმა მიიღეს, რა თქმა მიიღეს და როგორც ისარგებლეს პოლიტიკური აქტიურობებით და როგორც გაიჯისქელეს ჯიბეები და დღეს არის ფულის ტომრების შეჯიბრება პოლიტიკაში. გადახედეთ ქართული ოცნების მაჟორიტარებს, გადახედეთ ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარებს. ფულის ტომრების შეჯიბრება იმართება რა. ვინც კლეპტოკრატებად იქცნე, ვინც იშოვა პოლიტიკაში ფული, ვისაც ხონდა ბიზნესები პოლიტიკური ქოლგის ქვეშ, დღეს ისინი იბრძვიან ბატონობისთვის ხალხზე. აი ამ ეს უნდა ამას უნდა შევეწინააღმდეგოთ ჩვენ და ხალხის მსახურები უნდა მოვიდნენ პოლიტიკაში და არა ბატონები. სუცსა და კარგ ბატონში შორის კი არ უნდა გავაკეთოთ არჩევანი, არამედ ხალხის მსახურსა და ბატონს შორის და ბატონყმობა დავთავრდეს ის 2% რომელიც ჩაგრავს 98% უნდა კუთხეში დადგეს პოლიტიკურ პარაშაზეა მაგათი ადგილი რა. მაგათ არანაირი პოლიტიკური პერსპექტივა არ უნდა ქონდეს. ხალხმა საქართველოს უნდა დაიბრუნოს. ეს არის ჩვენი სამშობლო. ჩვენ მდგომარეობათ ამ ქვეყანაში თავს არ უნდა გრძნობდეთ. ეს უნდა იყოს თქვენი კანდიდატი, ბატონო გედევანი. თქვენი კანდიდატი, ჩვენი საქართველოს კანდიდატი, რომელსაც ჯერ არ ვასახელებთ ვინ არის, ხომ? თუმცა ამბობთ რომ შერჩეულია. რამდენად გაუწეს კონკურენციას იმ ადამიანებს ეს კანდიდატები, რომლებიც წეგან ჩვენ ჩამოთვალეთ, ხო? ევროპული საქართველოს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის, იგივე ქართული ოცნების, ხალხმა ძალიან კარგად გაიცნო და რაღაცა წინასაჩვენო კამპანიის რაღაც ნახევარიც გასულია, მათ შეხვედრები აქვთ, პლაკატებია უკვე გამოკროლი. თქვენი კანდიდატი ჯერ დასახელებულიც არ არის. კონკურენციას რამდენად გაუწევთ, როგორ ფიქრობთ? რამდენად დასახელებულია? 2002 წელს, როცა მე ბორჯომში კენს ვიყედი, მაშინ 27 წელს ვიყავი და მე და ჩემმა ძმა მოვიგეთ ქალაქის არჩევნები, მე გახდი საკრებულოს თავმჯდომარე და ჩემი ძმა გახდა ქალაქის მერი. არც ერთი პლაკატი არ მქონდა ქალაქში გამოკრული. ეს საერთოდ პლაკატები 2 წელი იყო. გასაგებია, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ პლაკატები, ბანერები, ზურადგინებული რეკლამები, ეს არის ნაცარი, რომელსაც დღეს აყრიან ხალხს თვალში და მე დარწმუნებული ვარ, ამორჩეველი ამ ნაცარ თვალებიდან ამოიფიქავს და თავისთვის და ქვეყნისთვის საკეთილდღეო გადაწყვეტილებას მიიღებს. ჩვენ აქ კონკურენციის არ გვეშინია და არ წაგების არ გვეშინია. ჩვენთვის მთავარი არის, რომ ჩვენ რისიც წამს ამ წრწმენით გავიდეთ არჩევნებზე და ამომრჩევოს მივცეთ შანსი აირჩიოს კლეპტოკრატებსა და ხალხის მსახურებს შორის. ეს შანსი ამორჩევას უნდა კონდეს ის, რომ შევა საარჩევნო უბანზე, მან უნდა იცოდეს, რომ თუ ხაზავს 19-ს, ის ხაზავს თავის მსახურს. თუ ხაზავს ნაციონალურ მოძრაობას, ქართულოცნებას, ლელოს, უხაზავს პოლიტიკოსებს, ხაზარაძეს, ივანიშვილს, სააკაშვილს, ეს მათი მსახურებია, ეს მათი ხელის ბიჭებია, ეს მათი ხელის პოლიტიკოსებია. ამიტომ ეს შანსი ჩვენ ამ მრჩევას უნდა მივცეთ და რამდენიც გამოიყენებს ამ შანსს, იმდენი ადამიანი იქნება გამარჯვებული ამ ბრძოლაში. მე ყოველთვის ვამბობდი ამას ჩემ თანამებრძოლებთან ერთად, როცა ბორჯომში აქტიურობდი და ძალიან გვიჭირდა და გვატერორებდნენ და გვებრძოლდნენ, რომ ხალხო, ჩვენ ვიბრძვით იმისთვის, რაც წამს. ამ წმენის შედეგი, ფარსას დავამთავრებთ, აკეთო შეიძლება. ამ წმენის შედეგი რა იქნება? ეს არის ღვთის გადასაწყვეტი, ამას ადამიანი ვერ გადაწყვეტს, მაგრამ ჩვენი ამოცანაა, რომ ვიბრძოლოთ ბოლომდე და გატეხილი ხმალივით მართლები შეხვდეთ ისტორიას. კი ბატონო, ბოლო კითხვა ბატონო გედევან, კორონავირუსმა ხომ არ დაგწია თუ კაცინა საარჩევნო კამპანიაში, იმიტომ რომ თქვენ ერთ-ერთ ინტერვიუში ამბობთ, ერთისული მაქვს და დასრულდეს ეს პროცესი და გამოვიდე, იმიტომ რომ რაღაცა გამოგწია თუ კაცინა. ეს ბუნებრივია ხარ, რომ კორონავირუსი ჩვენი მოკავშირე ამ ბრძოლაში არ არის. ყველაზე დაზარალებული პარტია ვართ თუ ამბობთ კორონავირუსი. ყველაზე დაზარალებული
გადაბული პარტია მართლა ვართ და კორონავირუსი ჩვენი მოკავშირე ამ ბრძოლაში ნამდვილად არ არის. კორონავირუსი არის კლეპტოკრატების მოკავშირე და ღმერთმა უკეთესი მოკავშირე არ მიცია, მაგრამ მე ნამდვილად ვიცი, რომ რაც მე არ მკლავს, ყველაფერი მხდის უფრო ძლიერს და ნიჩეს ამაში ნამდვილად ვეთანხმები. მე ვიცი, რომ ჩვენ, მე და ჩემი მეგობრები მალე იქნებით გარეთ, ჩვენ სიტყვას ამარჩენებში ვიტყვით, ჩვენ პოზიცია საზოგადოებას შევთავაზებთ და ხალხს ექნება შანსი აირჩიოს ბატონებსა და მსახურებს შორს. და ბოლოს, როდი შეიძლება ველოდოთ ოფიციალურად წარდგენას თქვენი კანდიდატის? Ну, დასახელებას ყოველ შემთხვევაში ოფიციალური წარდგენა. ალბათ რამოდენიმე დღეში, რა, ტექნიკური თავისუფლების გათვალისწინებით რა ვითარებაშიც ვართ დღეს ჩვენ. კარგი, ბატონ გადება, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. წარმატებები თქვენ, ჩვენს მსმენელებს და მაყურებლებს შევახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემა. მე წმინდა მადლობა გადაგეხადოთ, იმიტომ რომ მე გძნობდი სამხრეთის კარიბჭის ყურადღებას ამ დღეებში. ძალიან დიდი მადლობა თქვენ პირადად, თქვენ მედია საშუალებას. მე მგონია, რომ ის სოლიდარობა, რაც თქვენ კორონავირუსით ავადმყოფი პოლიტიკოსების მიმართ გამოიჩინეთ, იყო ძალიან ადამიანური და დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ ეს თქვენ პროფესიონალ საქმიანობაში ძალიან ბევრ რაღაცაში წაგადგებთ. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენთვის მნიშვნელოვანია ადამიანის სიცოცხლე და რა თქმა უნდა ჯანმრთელობა. კიდევ ერთხელ დაგემშვიდობები ჩვენს მენას და მაყურებელს ვეტყვი, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო პარტია ჩვენი საქართველოს სოლიდარობის ალიანსის აღმასრულებელი მდივანი და ბორჯომი ასპინძის მაჟორიტარი დეპუტატი გედევან ფუფხაძე. დაგემშვიდობებით, ნახვამდის.